გამარჯობა, მოგესალმებით. რთულად მოვედით, მოგეხსენებათ ალბათ ყველა თვალყურს ადევნებდით. მე და ლევანი ოსელიანი ამ დარბაზამდე მძიმე გზა გამოვიარეთ, დინების საწინააღმდეგოდ წასვლა აღმაცურვა მოგვიწია და ბევრი სირთულის გაძლება, ბევრი სიძულვილი კიდევ წინ გველის, მაგრამ ჩვენ ვამბობდით და ვამბობთ, რომ რისიც გწამს და რისიც გჯერა, გავაკეთებთ ყოველთვის იმას და გჯერა და გწამს, რომ ოპოზიცია აქ უნდა იყოს. ასე ჭირდება უკეთეს საქართველოს და ასე იქნებოდა და ასე იქნება სწორი. ზოგს გონია ალბათ და ვერც დავაჯერებთ ბევრს, რომ ამ სავარძელმა არ მოგხიბლა და აქ რაღაცა პრივილეგიებით არ შემოგვიტყუეს. ამას რა თქმა უნდა დრო გამოავლენს, მაგრამ ამის დასტურად ძალიან მარტივ რამეს ვიტყვი. არ ვიცი, შეეძლო ამ წინასაარჩევნოდ ადევნებდით თვალყურს, რომ ჩვენ მქონდა უცნაური კამპანია, ტელეფონის ნომერი მქონდა გამოქვეყნებული და მთელი ჩვენი გუნდი ხალხს პასუხობდით. გავიმეორებ ჩემ ტელეფონის ნომერს. და ამ სხდომის დასრულების შემდეგ ისევ ჩართული მექნება ნომერი. ვიღაც გამლანძღავს, ვიღაც შემაქებს და რაც თავარია სხვები პრობლემებს გვეტყვიან. 5-9-38-40-42 არის ტელეფონის ნომერი, რომელსაც ყოველთვის უპასუხებ. პასუხობდი წინასაარჩევნოდ და 4 წლის განმავლობაში უპასუხებ როგორც დეპუტატი, იმიტომ რომ ჩემთვის დეპუტატობა არის უბრალოდ მეტი იარაღი და მეტი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ ხალხის პრობლემებზე ვიფიქროთ და ვიმუშაოთ და ხალხის პრობლემები მოაგვაროთ. ხალხის პრობლემები გვინდა, რომ ისმოდეს ამ დარბაზში და იმიტომ ვარ ჩვენ აქ. არჩევნები გაყალდა თუ არა? გვეკითხებიან და დღეს აგერ შემოსვლამდეც ჰქონდა ერთ-ერთ ქართული ოცნების დეპუტატთან კამათი. გაყალბდა, ჩვენ ამის გჯერა. არჩევნები 31 ოქტომბერს გაყალბდა. მაგრამ მაშ რატომ ვართ ამ დარბაზში თუ გაყალბდა? იმიტომ ვართ, რომ ჩვენ გვინდა, რომ 31 ოქტომბრის არჩევნები იყოს საქართველოს ისტორიაში ბოლო გაყალბებული არჩევნები. და ეს მემორანდუმი არის ამის გარანტია, რასაც ხელი მოვაწერეთ. და მე მინდა ვთქვა ჩვენს კოლეგებს ოპოზიციიდან, ამ პარტალნულად ყველაფერს კინო გვიწუნებენ და ყველაფერს წყალში ჩაყრას კინო ცდილობენ. არ მოსწონთ რა წერია იქ? იბრძოლონ ჩვენზე მეტად, გაცილებით მეტნი არიან, 54 არიან, ხომ? მეტი გამოგვიგლიჯონ ქართულ ოცნებას, მეტად დაახევინონ უკან, უფრო კარგი და ქვეყნისთვის სასარგებლო და საჭირო პუნქტები შეიტანონ. ამას უბრალოდ მივესალმებით და მეტი არაფერი. ჩვენ გვინდა, რომ შეთანხმების ამებ 1 მარტამდე კანონად იქცეს ის ჩვენი შეთანხმება და მემორანდუმი, რომ ელექტრონული არჩევნების წესი დამკვიდრდეს. თითის ანაბეჭდმა მოსპოს ის მავნე პრაქტიკა, კარუსელები რო ერქვა და შტრიხკოდიანმა ფურცელმა, იქ ვიდეო კამერებმა, ყველაფერმა ერთად მოგვიტანოს ბოლოს და ბოლოს პატიოსანი არჩევნების წესი. რომ მომდევნო ოქტომბრიდან მოყოლებული მეორე დღეს ეს შეუტანელი იყოს ხოლმე და ყველა ვენდობილდით არჩევნების შედეგს. აი ეს გვინდა ჩვენ. ასევე მინდა უთხრა ყველას, განსაკუთრებით მას, ვისაც არ შეერა, რომ შეიძლება ამ ქვეყანაში იყვნენ თუნდაც ახალ ფეხადგმული, სულ ცოტა ხნის წინ რეგისტრირებული პატარა პარტიები, რომლებიც დამოუკიდებლად იღებენ გადაწყვეტილებებს და არავის გავლენას არ ექვემდებარებიან. ეს არის წარმოუდგენელი და დაუჯერებელი. შესაძლოა ორი მხრიდანაც, აქედანაც, იქიდანაც დიდი პარტიებისთვის, მაგრამ ჩვენ არავის არ ვეკითხებით, რასაც ქართული სახელმწიფოს ინტერესი კვარნახობს და საკუთარი სინდისი გვეუბნება, აი იმას გავაკეთებთ ყოველთვის და არავის დირექტივას არსაიდან არ დაველოდებით. და ჩვენ მიგვაჩნდა, რომ აქ შემოხლსლა იყო სწორი იმ მემორანდუმის გაფორმების შემდეგ და 4 პოლიტპატიმრის გათავისუფლების შემდეგ. და ბოლოს ჩვენთან ითვლება, რომ თუ ოპოზიციაში ხარ, უნდა გძულდეს ხელისუფლება, თუ ხელისუფლებაში ხარ, უნდა გძულდეს და განადგურება უნდა გინდოდეს ოპოზიციის. მაგრამ ჩემი აზრით, ამით იმდენად ვართ 30 წელია გართულები, ცოდვა გამხელილის შობს და მე განსაკუთრებით ვარ ცოდვილი ამ მიმართულებით და ხშირად დაუნდობელი ზედმეტადაც, რომ გავიწყდება მთავარი, რომ პოლიტიკური პროცესი თავს უნდა ემსახურებოდეს ხალხის პრობლემების მოგვარებას. აი ეს ამ დარბაზში მაკლდა ყოველთვის ბავშვობიდან მოყოლებული, რომ აქ ისმოდა ყველაფერი, მაგრამ ხალხის პრობლემებზე არ ფიქრობდნენ, არ დარდობდნენ. ეს განცდამ აქ 9 წელია ძვირფასო ქართული ოცნების დეპუტატებო. არის ქართული ოცნების რეალობა, არის ნამდვილი ქართული რეალობა, რომელიც ძალიან არის აცდენილი ერთმანეთს. აქეთ არის თავდაუზოგავი ფუფუნება, ჯიპები, უშველებელი კაბინეტები, პრემიები, დანამატები, ბენზინში დახარჯული გაურკვეველი ასეულობით მილიონები და აქეთ არის გაღატაკებული ხალხი. ამ პანდემიის პირობებში განსაკუთრებით სასოწარკვეთილი ხალხი, უიმედო ხალხი, უსამართლობის განცდით კრიჭა შეკრული ხალხი, რომელიც ხშირად სამართლს ვერ პოულობს, სამსახურს ვერ პოულობს, პოულობს კი არა და კარგავს და გაქცევაზე ფიქრობს. არა და გვაქვს საოცარი ქვეყანა,
უზარმაზარი შესაძლებლობების ქვეყანა და შეგვიძლია რომ ეს ქვეყანა გავხადოთ უკეთესი და ჩვენ აქ ვართ ზუსტად იმისთვის რომ ეს ქვეყანა იყოს უკეთესი ვიკამათოთ დაუნდობლად მაგრამ ვიკამათოთ იდეებზე არა პრივილეგიების გაყოფაზე და არა რაღაცა ჩვენი პირადი კომფორტის მოწყობაზე და სწორედ ამიტომ ვამბობ გინდ პოპულიზმა ჩამიტვალეთ გინდ რადაც გინდა იმა ჩამიტვალეთ მე ამიერი და როგორც დეპუტატი უპასუხებ და გამოვაცხადე კიდე ჩემი ტელეფონის ნომერი და გავიმეორებ 593 48 42 ჯოჯოხეთია ყოველ დღე ასეულობით არის პასუხი მაგრამ ეს არის პასუხისგებლობა და ეს არის სწორი პოლიტიკა ჩემი აზრით მოკლედ დანარჩენს ნახოთ იმედს დავიტოვებ რომ დღევანდელი გააცვეთილების შემდეგ დანარჩენ ოპოზიციასაც ვიხილავთ აქ და ვიხილავთ იმას რომ ყველა ერთად კრიტიკით შესაძლოა ძალიან ძიმე და დაუნდობელი კრიტიკით ვიფიქრებთ რომ ეს ქვეყანა როგორ წავიყვანოთ წინ დიდი მადლობა ბატონი ფრიდონი